ჩემო თბილო მეგობარო, ქვეყანაში არსებული ყველაზე ძლიერი ინსტიტუცია, რომელი ინსტიტუციაც არის საქართველოს საპატრიარქო, რომელიც არის, რა ვიცი, თუნდაც ასე ავიღოთ და ფორმალურად უკვე დარჩენილი ქართველი ერის სულიერების ყოველ შემთხვევაში პასუხისმგებელია ამ ყველაფერს. სული სიწმინდი და ზეობის სისპეტაკი სადარაჯოზე უნდა იყოს, ესაა მაგის ერთადერთი ფუნქცია. ქრისტეს რჯულის დამცველები უნდა იყვნენ. აქ ყველაზე არაფერი მეტი მოვალეობას სასულიერო პირს არაფერი არ გააჩნია. მე მაგ მეტი აი ძმურად აი ეს კითხვა გამაჩნია შენთან, იმიტომ რომ შენ შემოძმაო წინვალეთიცი ბიბლიაც, რჯულის კანონიც, რუსურნისის კრებაც ყველაფერი. ხლა რათა დამკვიდრებული საქართველოში ესეთი რაღაცა რომ თუ რამეს იტყვი, მოგაწერებენ ან რუსეთუმეს, ან ლიბერას, ან ეკლესიის მტერს, ან თქვენის მტერს. მე კარგავ სამშობლოს. და მე სანამ სამშობლოს დავგავდე, სანამ აი პირდაპირ ვიტყვი რა. სანამ იარაღს